ჩვენ ვართ სამოქალაქო საზოგადოება, რომლის მიზანიც ქვეყნის და მისი თითოეული მოქალაქის კეთილდღეობაა. Სწორედ ამ მიზნის მისაღწევად ვქმნით ჩვენ საზოგადოებრივ, ანუ არასამთავრობო ორგანიზაციებს. საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების ფუძემდებლები ილია ვაჟა, იაკობ გოგებაშვილი, ეკატერინე გაბაშვილი იყვნენ. პირველი ორგანიზაცია ქართველთა შორის წერაკითხვის გამორთელებელი საზოგადოება 1869 წელს შეიქმნა. Დღეს საქართველოში ათასობით ორგანიზაციაა, თუმცა მათი საქმიანობის შესახებ შესაძლოა ბევრმე ჩვენგანმა არც კი იცოდეს. Არადა ისინი ბევრს აკეთებენ. იცავენ ადამიანებს უსამართლობისგან, ზრუნავენ ბავშვებსა და მოხუცებზე, გვინარჩუნებენ ისტორიას და კულტურულ მემკვიდრეობას. აიძულებენ სახელმწიფოს სწორად ხარჯოს ჩვენი გადასახადებიდან ნაკრეფილი ფული. ეს ყველაფერი ერთობით კეთდება. ჩვენ ვართ სამოქალაქო საზოგადოება.